მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ ყიზილაჯროში მცხოვრები ილგარ გახაჭოვს დაახლოებით 130-მდე მსხვილფეხა პირუტყვი დაეხოცა. სავარაუდო მიზეზად მოწამვლა სახელდება. შემთხვევა შუა დღისას მოხდა. ილგარ გახაჭოვის თქმით, მისმა ძმისშვილმა ვეტაფთიაქში წამალი კრეოლინი შეიძინა. ამ წამლით ძროხები დაბანა და დაახლოებით 10 წუთში პირუტყვის დიდი რაოდენობა დაიხოცა. ფერმერის თქმით, ზარალი დაახლოებით 20,000 ლარს აღემატება. ჩემი ზირდი ონდაა განჩნდა პარტა. შვილიშვილმა დაბანა და 10 წუთის შემდგომ დაახლოებით 130-მდე პირუტყვი დაიხოცა. თითო პირუტყში 1500-დან 2000 ლარამდეა გადახდილი, რაც გადარჩა იქით კენ არიან. მეალუმოთ ალდახ ბელები რაცა ბაშვირებ. გავიგეთ რომ ასეთი შემთხვევა მოხდა და დიდი რაოდენობით პირუტყვი დაიხოცა. ეს დიდი ზარალია. აღნიშნული ზარალის შესახებ ჩვენ სახელმწიფო უწყებებს მიმართავთ. ისი დახმარებაც დაჭირდება დაეხმარებიან. ადგილზე სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელი იმყოფებოდა. მისი განცხადებით აღნიშნული ტერიტორია უნდა შემოიღობოს და მოხდეს დახოცვილი პირუტყვის განადგურება.